მოკლედ დაგებრუნდი ძვირფასო ოტელი, მაყურებლობა კვლავ გრძელდება. გადაცემა და სტუმრებთან ერთად შემოგიერთდები თქო, ესე დავა ანონსა და რა თქმა უნდა გადაცემის სტუმრებსაც არ მოგიდგენთ ალბათ. გარდედეს ქუთაისის ორგანიზაციის ორგანიზატორები გახვალთ ბაგი ახალაძე და მიხეილ გეგეშიძე. მოგესალმებით სტუმრებო, ძალიან მიხარია რომ ხართ ჩვენთან ერთად. აქვე მინდა აღნიშნო გადაცემა ზედმეტად აპოლიტიკურია, მაგრამ პოლიტიკური მოვლენები იმდენად იჭრება ჩვენს ყოველდღიურ ყოფილებაში ყოველ წამს, ალბათ ფიქრობთ, რომ უნდა ვსაუბრობდეთ მათზე განსხვავებული ხედვის ადამიანები და ნებისმიერი ადამიანისთვის ჩვენი ძვირფასი სტუდიის და ტელეკომპანია ნეგატივის კარიერო ღია. ძალიან კარგად მოგეხსენება გაგი ალბათ თქვენ, ვინც როგორ იყენებს, ეს უკვე მათი გადასაწყვეტია. მოგესალმები პირველ რიგში, აბა როგორ ხარ გაგი? მოგესალმები ნანუკა, მე ვსაუბრობ მაყურებელს, ჩვენ სიტყვებზე მინდა ვთქვა ახლა რაღაცა. საქართველოში შეიძლება იყოს აპარტიული, მაგრამ ვერ იქნება აპოლიტიკური, ესეთი მოვლენები ხდება ნამდვილად. ახლა აპოლიტიკური ყოფნა და გვერდზე გადგომა და პასიურობა ქვეყნის მომავალზე აისახება, თითოეული ადამიანის პასიურობა. ასე რომ კაფიოთ და ხამაღლა უნდა დავაფიქსიროთ ჩვენი პროტესტი. ის რაც არ მოგწონს, უნდა ვთქვათ ხამაღლა და არა. რაც მოგწონს, მასაც ამბობ ხოლმე ხმამაღლა. ანუ შეგიძლია მითხრა რა მოგწონს ხოლმე ქვეყანაში. რაც არ მოგწონს, გვისაუბრია, მაგრამ მოგწონს რაიმე. თუ არაფერიც არ მოგწონს. აი, ცი, იმდენი რაღაც არ მომწონს, რომ აი, არც ვფიქრიათ, რომ ამაში შეიძლება მოგწონდეს ქვეყანაში. იქნება თუ დაფიქრდები, უფრო მეტი იპოვო, ვიდრე მოგწონს და ვიდრე არ მოგწონს, ის გადაწყვეტს. მაგას უკვე დაფიქრება ჭირდება, თუ რა მოგწონს, ესე იგი. მადლობა გაგი. მიხეილ, მოგესალმები პირველად ხარ ჩვენს ეთერში. განწყობობი ხარ. მოგესალმები პირველ რიგში მაყურებლებს. ასე რომ მადლობას მოგახსენებთ გადაცემაში მოწვევისთვის. და განწყობა შვენიერია ბრძოლის განწყობაზე ვარ. და რისთვის ვიბრძვით მიხეილ? ჩვენი ქვეყნის მომავლისთვის. ჩვენი ქვეყნის განვითარებისთვის და ერთხელ დასამუდამოდ დემოკრატიის დამყარებისთვის. როგორ წარმოგიდგენია ჩვენი ქვეყნის განვითარება? გაქვთ რაიმე მზარეცეპტი? ვიბრძვით, მაგრამ პროპორციული არჩევნებისთვის, რათა მრავალპარტიული გახდეს ჩვენი პარლამენტი და ერთხელ დასამუდამოდ ქუჩამ გადაინაცვლოს პარლამენტში და დემოკრატიული პროცესებს ჩაიყაროს საფუძველი. ანუ რიგით პირველი ნაბიჯი მხოლოდ და მხოლოდ ხსნას პოულობთ პროპორციულ საარჩევნო სისტემაში. გაგი, აქტივობა იყო გუშინ ქუთაისში, მოკლედ პერფორმანსები მომრავლდა ხო? ეს მარტო ოპოზიციურ სპექტს არ ეხება, უკვე ხელისუფლებაც ესე აითვისა ხო ეს ნიჭიერება და პასუხობთ ხოლმე პერიოდულად პერფორმანსებით. მოდით დავიწყოთ და ვისაუბროთ გუშინდელ აქციაზე და ზოგადად გაბედე რას გულისხმობს თავის თავში. გაბედე იმას გულისხმობს, რომ უნდა გავბედოთ პროტესტი, რაც ახლა ვილაპარაკე, უნდა გავბედოთ, ხამაღლა ვილაპარაკოთ იმ პრობლემებზე, რაც არის ქვეყანაში დაგროვილი. ნუ გუშინდელა პერფორმანსად შეეხება, ჩვენ სახალხო ნაძვისხის მორთვა გადავწყვიტეთ ქუთაისში, მესხშვილის თეატრ მთავარი ნაძვისხის და საახალწო სათამაშოებთან ერთად თქვენ მივიტანეთ ბიზნეს სათამაშოებიც. გავაკეთეთ ბიზნეს სიმბოლურად. ყოველ პოლიტიკური ლიდერები, რომელიც ხა ეკრანზე ჩანან კოპახიძეთ, უნდა დინარაძე, კალაძე და ასე და ასე შემდეგ. 10 სურათებით შექმნით სათამაშოები. პარალელურად სიუჟეტს იხილავს ჩვენი ტელემაყურებელი, რომელიც შესაძლოა გუშინ იხილა, მაგრამ ისინი მეტი თვალსაჩინოებისთვის შევახსენოთ რა ხდებოდა გუშინ, თქვენ განაგებთ. რა ხდებოდა და აი მივიტანეთ ეს სათამაშოები, დაგვხვდებით მობილიზებულია თავი პარტაქტივი, აიპები, პოლიცია სუსიც მოვიდა და ვინც ხადავს რომ არ შეიძლება პლაკატების დაკიდება ნაძვის ხეზე. ჩვენ კი უმარტავდით ეს იყო ესენი არიან სათამაშოები და სათამაშოების ადგილი არის ნაძვის ხეზე. ესე იგი აგვაძლევთ ამის უფლება იქვე ბუჩკის კი მოვრთეთ სიმბოლურად, უნდა თავარია ჩვენი სათქმელი თქვით ამით და კიდევ ერთხელ ვიტყვი რომ ესენი არიან ბიზნეს სათამაშოები, თელი ქართული ოცნება და იქ არავის არ შეუძლია და ნებას არ აქვს რაიმე თავისი აზრი გამოთქვან. თუ ვინმე ლაპარაკოს, ან როცა ბიზნესა ლაპარაკოს, ის ხო თავის აზრს ამბობს, ეგეც საკითხია კიდე ის რუსეთის აზრი არის თუ არა. თუმცა ვიც ქართული ოცნები და ლაპარაკოს, ბიზნესას აზრს ლაპარაკოს პირდაპირ. მიხეილ, რატომ არიან ეთან ხმებით გაგის, რომ ეს არის ის რამოდენიმე მიზეზი, რის გამოც შეიძლება ზემოთ ჩამოთვლილებს, ვინც გამოსახეთ შემდგომ სათამაშოებზე, შეიძლება ეწოდოს ბატონი ბიზნა ივანიშვილის სათამაშოები. ამ ადამიანებს პარლამენტარებს, ეგრეთ წოდებულ ხელისუფლების წარმომადგენლებს, თუნდაც მოსამართლეებს დღეს რომელიც აირჩიეს და დანარჩენს ყველას, ვინც ბიზნეს ქვეშევდომობაშია, არა აქვს კონკრეტული თავიანთი აზრის გამოხატვის უფლება. ისინი აკეთებენ იმას, რაც უნდათ ბიზნა ივანიშვილს. ანუ ერთ კონკრეტულ ადამიანზე არის მოწყობილი მთელი ქვეყნის სტრუქტურები. პარლამენტიც, პოლიციაც, ჯარის და ასე ყველაფერი, ანუ აბსოლუტურად არის ბიზნა ივანიშვილის ინტერესებზე მორგებული, როგორაც თვითონ უნდა ისე აკეთებს ყველაფერს. აქედან გამომდინარე ახალი წელიც თქვით ჩვენ გუშინდელ გუშინ ანუ აქციის პერფორმანსის დროს, რომ ახალი წელიც
ქვეყანაში მოდის ბიზნესთვის, ანუ ხალხს უჭირს ელემენტარული საკვების ფული. განწყობაც არ იგზნობა. განწყობაც არ არის ქვეყანაში საახალწლო. მხოლოდ ახალწლება ბატონ ბიზნესთან. აქედან გამომდინარე გადავწყვიტეთ, რომ სათამაშოებით ნაძვისხეზე ყოფილიყო ბიზნესი და ბიზნეს სათამაშოები დღესდღეობით ყველაზე დიდი სათამაშოები არის ჩვენი პარლამენტარები ეგრეთ წოდებული. ხელისუფლება სინამდვილეში ხელისუფლება არის ერთი ადამიანი, რომელიც ზის სოლოლაკში დღეს დღევანდელი გადმოსახედიდან და ესენი არიან უბრალოდ ფორმალურად დასმული რგოლები, ეს მდინარაძე, თალაკვაძე, კობახიძე და ასე შემდეგ, თუნდაც ჩვენი ქუთაისის დეპუტატის ხეიძე, რომელმაც არ დაუჭირა ხარი კანონპროექტს, ანუ თავი შეიკავა. იგივარჩევი არჩევნებთან დაკავშირებით. ეს აღიარება მოიხსნეს ნანუკაზე. ვის აღიარებას გოლის ხო? კობახიძემ, კობახიძემ აღიარა, არ ვიცი, ნებითუ ნებლიეთ, 70 თუ რა იყო, არ ვიცი, რომ ეს პროპორციული არჩევნების დაპირება იმ დღეს, ანუ გავეცეთ იმიტომ, რომ შეგვეჩერებია ოპოზიციის და დესტრუქციული ძალები. ანუ პირდაპირ აღიარა რასაც ჩვენ ვაკეთებთ, რომ ხო გადაგდება და მოტყუება იყო უბრალოდ ბიზნესმენის, რომ მიჩ შეკრები მიტინგი და ეს რომ ეს შეიძლებოდაც რომ დაპირება ყოფილიყო. ჩვენ ფიქრობთ, მაგრამ დღეს აი დაადასტურა კობახიძემ თავისი ინით და ვიცი ალბათ გამონაწყედება დღეს. გუშინდელი პერფორმანსის მიზანი რა იყო, მოდით, ანუ ქუთაისო რეალობაზე ვისაუბროთ და იქ აიპები აღცენა, იქ სამართალდამცველები აღცენა და მათი ჩართულობა ზოგადად თქვენს აქტივობებში როგორი კვეთება? როგორი კვეთება და ანუ ზოგადად ვინ ჩამოთვალეთ, ახლა არიან დაკავებული იმით, რომ დაიცვან, მაგალითად მორიგეობდნენ თუ თერიღამე იქ ხალხი იყო ნაძვისხესთან, ანუ გელოდებოდნენ, რომ მივიტანეთ რაღაცას და მორთავდით ნაძვისხეს. ანუ დაკავებულები არიან იმით, რომ მოძრაობებს და ოპოზიციას ხელი შეუშალონ რაღაც პერფორმანსის გაკეთებაში, ან აქციის გაკეთებაში. ანუ ეს ორგანოები გადაიქცა უბრალოდ ბიზნეს დამცველებად და არა ხალხის დამცველებად. იგზანით მათგან რაიმე ტიპის შეურაცხყოფა? ანუ შეურაცხყოფა არა, უფრო როგორი რაღაცა იცი, აი ჩვენ გვაქვს გამოხატვის თავისუფლება. ხო, ჩვენ ჩვეულებრივად ანუ კონსტიტუციურად მონიჭებული გვაქვს ეს უფლება და თვითონ გვეუბნებიან რომ 150 პოლიციელები ძირითადად 150-მიათე მუხლის თანახმად არ ანუ კანონდარღვევა არის ეს რასაც აკეთებ თუ ანუ 150-მიათე მუხში ბანერების და მსგავსი რაღაცების განთავსება ისეთ ადგილზე სადაც ფასადებზე და ასე შემდეგ, სადაც არ არის რა განკუთვნილი ეს ადგილი მისთვის, ანუ ფასადების დაზიანებები და ასე შემდეგ თვითნებურად. ანუ არის 150-მიათე ადმინისტრაციული მუხლის დარღვევა, მაგრამ პირველ ანუ აგიხსნით ახლა პირველ რიგში, ანუ თავიდან ჩვენ შევისწავლეთ ეს მუხლი და შემდეგ 2015 წლის დადგენილებით არა კონსტიტუციურად იქნა ეს პირველი მუხლი მიჩნეული და აქედან გამომდინარე ძალიან დაკარგულად. მაგრამ ყველაზე ირონიული ის ფაქტია, რომ როდესაც თვითონ ეს ოცნების წევრები მერიის თანამშრომლები უფრო სწორად ეს იმის მაგურად რომ საქმე გააკეთონ კვერცხებით და საღებავებით რომ დარბიან შეიარაღებულები და ამ ქალაქის ფასადებს ესვრიან ამ საღებავებს, ეგ არ ყოფილა თურმე კანონდარღვევა და დაზიანება ქალაქის ინფრასტრუქტურის და ჩვენ რო უბრალოდ ქახალდის სათამაშოები ჩამოგვეკიდნენ ამ ზონაზე, რომლის ჩამოხსნეთ დაჯერიმების ფაქტი არ ყოფილა, ხო? ანუ შესაძლოა ფაქტის იყო, რომ გეუბნება სუსის თანამშრომელი 150-მიათე მუხლი თქვენ გეგრძელებ ამის გაკეთება, ჩვენ ვეუბნებით, რომ რას მოიცავს ეს მუხლი? ნუ ამაზე პასუხი არ ქონდათ უბრალოდ. უბრალოდ ვიღაცამ გადმოცა, რომ 150-მიათე მუხლი უხსენე და всё. არც იცოდნენ თვითონ რა სიტუაციაა ეს 150-მიათე მუხლი. აი, ჯანს იმ კადრებშიც ვეკითხები მე პირადად. 150-მიათე მუხლი რას ნიშნავს? განგვიმარტეთკო და ვერცეთ მე ვერ გაგცა პასუხი. აი, გაჩუმდნენ იმ მომენტში. სუსის თანამშრომელი. გაგი, რატომ არ აირჩიეთ თავიდანვე ბუჩქები, სადაც გადაინაცვლეთ შემდეგ და რატომ გააკეთეთ აქცენტი ცენტრ? ანუ ნაძვისხის მოსართავა წავედი ჩვენ უბრალოდ შვედობიანი მისია გქონდა, რომ საახალწლო ნაძვისხე მოგვერთო და ეს განწყობა რაღაც ჩვენ თვითონ შეგვიქნა ჩვენთვის და ხალხისთვისაც, რასაც ხელისუფლება უნდა ცდილობდეს, რომ საახალწლო განწყობა იყოს ზოგადად ქვეყანაში, მაგრამ ესენი ვერ აკეთებს და ჩვენ გადავწუდეთ. ანუ პერფორმანსის მიზანი ზუსტად ის არის, რომ გაასარჟო ის, რაც არ მოგწონს და რაღაც იუმორი, რაღაც განწყობა შეუქმნა ხალხს. თითოეული ამ პერფორმანსით ერთი აგური ეცლება ყოველ პერფორმანსზე ბიზნეს იმ გამაგრებულ ციხესიმაგრეს, რომელსაც დღევანდელი ჩვენი ხელისუფლება აპირებ შემდეგშიც გაქვთ რაღაცა პერფორმანსები და გაჩერებას. რას გულისხმობ შემდეგი მათგანი და რა სახით იქნება? ანუ კონკრეტულად ჯერ არ ვისაუბრებ, არ მინდა წინასწარ მაგ თემაზე საუბარი, მედიასაც ჩვენ თვითონ შევატყობინებთ რამოდენიმე ახლობით 9:30 საათით ადრე, როდესაც გადავწყვიტებთ იქედან გამომდინარე, რომ
რავის ტელეფონზეც ვერიდებით, მასაც მსგავს საუბრებს, აი გაჟონდა წინა პერფორმანსზე ინფორმაცია და სწორედ მაქედან გამომდინარე დაგხვდნენ იქ. აი მივედით, ჩვენ გვითხრეს ვაწყობთ ხელსგვიშლითო, მობილიზებული დაგხვდნენ მთლიანად უყველან იქ. 50000 ადამიანი მაინც იყო ადმინისტრაციული სამსახურიდან და პლუს ზედამხედველობის სამსახურიდან. შემდეგ წავედით ჩვენ და 15 წუთში გაიქცნენ ისინი. სად არის? აი, შეგიძლიათ მიხვდეთ, ნახოთ სად არის აწყობილი ნაძვის. ჩვენ ნაძვის და ხელსგვიშლით. როცა მივედით, მაშინას ტყვილად იდგნენ იქ და არაფერს არ აკეთებდნენ და ჩვენ რო წამოვედეთ, აი ესე დასანახად ამ წე მოიყვანეს, ავიდა დააყენეს, აწოჩი ჩამოიყვანეს, წავიდა და რაღაც ორი სათამაშო მიამაგრეს და დაიშალენ მაშინაც. ანუ უბრალოდ სიტყვის მასალათ იყო, რომ ჩვენ აქ მუშაობთ, ხელს უშლით, თითქოს ხელს უშლით. და ტყვილი უბრალოდ მიმიზეს. გაგი. რა არის ამჯერად ოპოზიციის გეგმა? ზოგადად უფრო ცალ თოისაუბრებთ. ანუ გეგმა ის არის, რასაც ვაკეთებთ. ანუ მეტი არ ფშა, ამით უკვე ბევრი შედეგი მივიღეთ და შედეგია ის, რომ უკვე იმ ხალხს თუ იმეს კიდე ჯეროდა ბიზნეს ივანიშვილის იმათაც აღარ ჯერათ უკვე, იმათაც დაინახეს თუ როგორი ძალებია და როგორ ხარდაჭერები ყავთ ზოგადად ქართულ ოცნებას, რომ მიშკამ ახსენა აი კვერცხები და საღებავით, არ ვიცი რა უწოდო ამ ქმედებას ორმაგისტანდა. ხო? თუმცა სწორედ ამ წამს მატყობინებენ, რომ სირცხვილი ამაიღო ყველაფერი საკუთარ თავზე პარლამენტში აი ამ სუნის დაყენება და თავად დაუწერია სოციალურ გზერში, რომ სისტემა ყარს. ან მოდის წინააღმდეგობაში თქვენს აზრთან სირცხვილი ეს. არა, სირცხვილი ამ წამოიწყო 20 ივნის, ანუ პირველი ის, რა ქვია, პირველი ორგანიზაცია, რომელიც ეს ყველაფერი სათავეს იღებს, მანამდეც დაგროვილი იყო, მაგრამ ძირითადი პირველი მოხდი პროპორციულ არჩევნებთან დაკავშირებით. დაიწყო 20 ივნისის აქციებიდან. 20 ივნისის აქციებზე პირველი გამოჩნდა ტელევიზიების და ჩვენი ქვეყნის რადარებზე ორგანიზაცია სირცხვილია და აქედან გამომდინარე წამოწყებით წამოიწყო სირცხვილია. შემდეგ ამას შეუერთდა შეცვალეც გაბედით სხვადასხვა პოლიტიკური პარტიები და ასე უბრალო აპარტიული ადამიანებიც და ასე შემდეგ და უკვე ფაქტიურად მთელი ქვეყანაც მოიცვა და რა ვიცი დანარჩენს რაც შეეხება კიდევ მინდა ერთ საკითხს შევეხო. უნივერსიტეტებში მიდიან სრო ინფორმაციით სტუდენტებთან თითქოს და კონცერტზე მიყავენ, მიყავთ ეს ახალგაზრდები უფინანსებენ ტრანსპორტირებას, კვების ხარჯებს და შეყავთ სინამდვილეში სიცრუეში და მიყავთ ქართული ოცნების აქციაზე და როგორც წინა ქართული ოცნების აქციაზე მოხდა დიტო სამხარაძემ პოლიცაბჭოს წევრმა ოცნების პარტიულ აქტივად ქართული ოცნების ახალგაზრდის წევრებად რო გამოაცხადა ის სტუდენტები, რომლებიც შეცდომით ჩაიყვანეს თბილისში და სამდილეში კონცერტზე. ანუ აქტიულად ამჯერად ეს კი, რა თქმა უნდა და ასე. დაზუსტებული ინფორმაცია გაქვს და აქტიულად და აქედან მინდა მივმართონ წერეთლის უნივერსიტეტის თვითმმართველობის პრეზიდენტს კალბატონ ქრისტინას, რომ დარჩეს ისევე არაპარტიული როგორც დღეს არის და მადლობას უხდი პირველ რიგში იმის გამო, რომ არაძლევს, ანუ თვითმართველობა, წერეთლის თვითმართველობა არ ერევა ხელისუფლების ბინძურს საქმეებში და სქემებში. და სტუდენტებსაც მოუწოდებთ, რომ უბრალოდ არ შევიდნენ შეცდომაში და არ მიცენ უფლებას ხალხს, რომ გამოიყენონ მათი სახელი საკუთარი მიზნებისთვის და არ გამოაცხადა ოცნების პარტაქტივად არ მოიხსენიან უბრალოდ და რაღაც საკვების და რაღაც გართობის და კონცერტის გულისთვის არ გააკეთონ ეს და არ წავიდნენ. დიახ, და უფრო სამომავლოდ თუ გავიხედავთ ხო ხვალზე, მაზე რა მოხდება? ნუ აპირებთ უკან დახევას თქვენ სურვილებით. არა, არა გონია ვინმე თქვას, რომ უკან დახევას ვაპირებთ საერთოდ. როცა ჩაიბმები ამას, უნდა მიიყვანო ბოლომდე. აი სხვათა შორის, აი მაშინ ცოტა არ იყოს შეება შეცდომას დაუშვით, რომ აი ბიზნეს დანაპირებზე აი შეწყდა ის მუხტი და ველოდით, რომ არ შეიძლება ვიღაცა ელოდა შევა არ ელოდ, რომ ბიზნესში შეასრულდნენ დანაპირეს, თუმცა შეხედეთ როგორ გადავაგდო და მოატყუა მთელი საქართველო და ამიტომ დღესაც კი ვთქვი ამას წინათაც და მრავალჯერ ვთქვი, რომ ბიზნა ივანიშვილი დღეს რო გამოვიდეს და აი თქვენ გაძლევთ პროპორციულ არჩევნებს, ჯანდაბას ჩავატარებ ამას, არ დავიჯერებ და იქამდე გაგრძელდება ეს პროტესტი, სანამ კანონში არ შევა ეს ყველაფერი და სანამ არ ჩატარდება. თუმცა მოლოდინები რამდენად გაქვთ მიხეილი, რომ დათმობაზე წავე ხელისუფლება? ანუ როგორი რაღაცა იცი, დღევანდელი ბრძოლა არის დიქტატურასა და დემოკრატიას შორის, სიბნელესა და სინათლეს შორის, რუსეთსა და პროდასავლურობას შორის. აქედან გამომდინარე ბიძინა ივანიშვილი ასრულებს რუსეთის დავალებას და რუსეთიდან არ ამგონია მიიღოს იმის მითი, თვითონ ვერ გადაწყვეტს, მაგრამ რუსეთიდან არ ამგონია იმის მითითებები მიიღოს, რომ
დაიხიოს უკან, თუმცა, რა ვიცი, ძალიან მზაგვარი ადამიანია და შეიძლება რაღაც გეგმები მაინც კონდეს. ეს დათმობა არის უკვე მაგიდაზე რომ დასნენ ოპოზიციასთან და ეს გერმანული მოდელის მოდიფიცირებულ მოდელს განიხილავდნენ, ესეც დათმობა არის და თუმცა ფორმალურად ხო, ანუ შეაწუხეს და ზოგადად მთელი ევროპა ლაპარაკობს ამაზე, როგორ გადააგდეს მოსახლეობა იმაზე, რომ საერთოდ დიალოგი არ აქვს არც ოპოზიციასთან და არც მოსახლეობასთან. ანუ ჩაკეტილი არის ქართული ოცნება აქ ცალკე, მისაც ვიძინაიოში გამოვიდა და ვისაც არ მოგწონს აქაური სიტუაციაა, წადით ქვეყნიდან, მე შეგიწყობთ ხელს, რომ გადაგამზადებ და წადით ქვეყნიდან. აპირებ დატოვება, დატოვა ქვეყანა, გაგი? მე ზოგადად ჩემი ქალაქიც კი არ დავტოვე, ოდესაც რაც განვითარებაზე იყოს საუბარი და უკეთეს სამსახურზე და ასე შემდეგ, ქუთაის არ დავტოვე ჩემი ქალაქი და ქვეყანას თუმედეს არ დავტოვე რაღაც თუნდაც შემოსავლის გამო ან რაღაც იმის გამო, რომ სიტყვაზე ბიძინა არ მომწონს. ამის გამო მითუმეტეს არ ვაპირებ ქვეყნის დატოვებას, პირიქით და აღდარჩენას ვაპირებ. ანუ ესე თქვა სტიმულსაც გვაძლევს ბიძინა ივანიშვილი, რომ ებრძოლოთ და აღდარჩეთ. მიხეილ, თქვენს გეგმებში შედის დატოვა საქართველოს? არანაირად ვფიქრობ, რომ ახალ ქვეყნის დატოვება ფაქტიურად იგივეა უღალატო შენს ქვეყანას. როდესაც ჭირდება, მაშინ უნდა იყოს შენ ქვეყანაში და მაშინ უნდა იბრძოლო შენი ქვეყნის მომავლისთვის და განვითარებისთვის. მადლობთ და ვიდრე დაგემშვიდობებით მოკლე თქვენი სამომავლო პერსპექტივები და გეგმები. რა შეგიძლიათ გვითხრათ? სამომავლო გეგმები და პერსპექტივები არის ის, რაც ვაკეთებ დღესდღეობით, შედობიანი აქციები, შედობიანი პერფორმანსები და პროტესტის გამოხატვა შედობიანად იმის ხმამაღლა თქმა, რაც არ მოგწონს და რა ის, რომ უბანში რაღაც მაკაცებს გადაულაპარაკოთ, ჩატში ვიღაცას მივწეროთ, რომ ეს რა ცუდია და ეს არ მომწონს. არა, ჩვენ იმასაც ვაცნობიერებთ, რა რისკზე მივდივართ იმით, რომ მიზნა განშორის ხელისუფლებას უპირისპირდებით. რისკია ეს და იმიტომ რომ პოლიცია, პროკურატურა, სუსი, სასამართლო ყველაფერი მის ხელში არის და გებრძოლება იმისე, რომ ყველაფერი ხელში აქვს და ესე გებრძოლება და რისკია, რა თქმა უნდა, ყველა ადამიანს ვაფასებ და გმირად მიმაჩნია, ასე ვთქვა, ის ადამიანები, ვინც გამოდიან აქციებზე, პარლამენტთანგანე პიკეტირებაში იღებენ მონაწილეობას, ან გმირობის თვალსაჩინო ჩემი ეს ყველაფერი და ასე უნდა გაგრძელდეს, თუ გინდა მომავალი, უნდა ვიბრძოლოთ და ხმამაღლა უნდა ვთქვათ, რაც არ მოგწონს და როგორც გეთქვით, რაც მოგწონს, ისიც უნდა ვთქვათ, თუმცა ფევრია არ მოგწონს, ვიდრე მოგწონს. მიხეილ, გაგიმ ფაქტურად ვერ გაიხსენა რა მოსწონს ქვეყანაში. იქნებ თქვენ გაქვთ რაიმე მოვლენა? ერთადერთი. რა შეგიძლია თქვა, რომ ნათალი წერდია? რაც დღეს, ანუ დღევანდელ მოგწონებაში მომწონს, ის არის, რომ მთელი ოპოზიციური სპექტრი გაერთიანდა. ჩე რა ოპოზიციური სპექტრის გაერთიანების? არსებობს ესეთი მოვლენა ბუნებაში? აგიხსნით ახლა, როდესაც ორი განსხვავ, ანუ ჩვენი ქვეყნის ისტორიაში ნათლად არის ესეთი მაგალითები, როდესაც ქვეყანას ჰქონდა ძნელბედობის შამი და ჰქონდა კონკრეტულად ერთი მტერი დასამარცხებელი, ერთიანდებოდნენ მაშინ და ერთიანი ძალებით ებრძოდნენ, თუმცა იყო შემთხვევები, ანუ დაქსაქსულობის პერიოდში ვამბობდა. ასევე როგორც ასეთი სიტუაცია იყო, ოპოზიცია იყო დაქსაქსული, მაგრამ კონკრეტული იდეის გარშემო გაერთიანდნენ ამ წუთას, რასაც ბიზინა ივანიშვილი ქვია. შემდეგ უკვე როდესაც ბიზინა ივანიშვილს მოაცილებენ ქვეყნის ხელისუფლებას, ჩამოაშორებენ, არ ამგონი ამ ერთობამ დიდხანს გასტანოს, მაგრამ პოლიტიკური კონკურენტები იქნებიან, ჯანს აღად ერთმანეთთან და ეს უკეთესია ჩვენი ქვეყნისთვის. ანუ გაბედე ესეც ვილაგან, ჩვენი მოძრაობა გაბედე არის პოლიტიკური პარტიების ახალგაზრდულებისა და პარტიული სტუდენტების და ახალგაზრდების გაერთიანება. ანუ აპარტიული ბავშვების და სხვა სხვა პარტიებიც არიან გაბედეში, თუმცა ეს არისო ერთი მიზანი გვაქვს პოლიტიკურ პარტიებსაც, სტუდენტებსაც, აპარტიულებსაც, ქალბატონებს, რავის კაცებს, ყველას ერთი მიზანი გვაქვს მთელი საქართველოს, რომ ჩატარდეს პროპორციული არჩევნები, რადგან კიდევ ერთხელ არ მოხდეს ამ მაჟორიტარების ხარჯზე უზურპაცია ხელისუფლების და რათა ერთმა პარტიამ არ ჩააგდოს ხელისუფლება ხელში და რაც მოუნდება როგორც დღეს არის ის გააკეთოს. როცა იქნება კოალიციური მთავრობა ორი ან მეტი პარტიის გაშემდგარი და აბალანსებენ და გააკონტროლებენ ერთმანეთს. აი მე და მიშა რო ვართ მთავრობაში და მე უმრავლესობა არ მაქვს, თუმცა ერთად უმრავლესობა გვაქვს და მე რაღაც სულს რო ვაპირებ ჩემი მიზნებიდან გამომდინარე, ეს არ დამიჭერს ხარს ხო, შესაბამისად გააკონტროლებენ ერთმანეთს და არ მოხდება უზურპაცია ხელისუფლების. გაგი და რავი, დაველოდოთ ხო მომენტთა განვითარებას, ალბათ წინასწარ ცოტა რთულია დღეს განჭრით რა მოხდება ხვალ, თუმცა არ ვიცით რა მოხდება რამდენიმე საათში. აქედან გამომდინარე სიმართლე ყოველთვის იმარჯვებს და ჩვენს გავიმარჯვებთ თავს. Ну ზოგადად ერთ ცეთმა თავრობა ვერ დაასრულა კარგად, ვინც ასე მოიბღაუჭა სკამებს და არც რთულოცნება იქნება გამონაკლისი. მოკლედ ძალიან დიდი მადლობა.
ძვირფასოს სტუმრებო რომ იყავით ჩვენთან ერთად, არ ვიცი ეთერში რამდენად შეხვდებით ახალწლამდე ერთმანეთს, არც ის ვიცი რამდენად დიდია თქვენი საშობაო განწყობა და საახალწლო რამდენი ჯანსაღი და შესაბამება ახალი წლის წინარე პერიოდს, მაგრამ გისურვებთ რომ კარგი ახალი წელი გქონდეს თქვენს, ფერადი, ჯანმრთელი, ჯანსაღი, გულწრფელი და მოკლედ გქონდეს საახალწლო განწყობა თქვენს, მეც მაყურებლებს და სრულიად საქართველოს. ძალიან დიდი მადლობა. ბედნიერ დღეს გისურვებთ, ხო? ძვირფასო დაემაყურებლებო, დღეისათვის უნდა დაგიმშვიდობოთ, თუმცა ვიდრე დაგიმშვიდობები, ჩაგახსენებთ გადაცემის სტუმრები გახსნენ: გაბედეს ქუთაისის ორგანიზაციის ორგანიზატორები გაგია ხალაძე, მიხეილ გეგეშიძე. ბედნიერი დღემისურებია თქვენთვის. ხვალ პარასკევია კინოს დღე გვაქვს პირდაპირ ეთერში. არაჩვეულებრივ სტუმრებთან ერთად ძალიან კარგი ფილმი უნდა განვიხილოთ, რომელსაც მანდარინები აი ესე ეწოდება. თუ კი ფილმი ნანახი გაქვთ, ჩვენი ძვირფასის სტუმრები სხვა კუთხით, სხვა ასპექტებს გაუსვამენ ხაზს და ეს კიდევ ერთხელ ჩაგაფიქრებთ და გაიძულებთ, რომ მეორე ძალიან დიდი სიამოვნებით დაუბრუნდეთ ფილმს. თუ კი არ გინახავთ, დარწმუნებული ვარ, აღგეძრებათ სურვილი, რომ ზამთრის სუსხიანი დღე გაილამაზოთ ამ არაჩვეულებრივი ქართული დრამით. მოკლედ, გემშვიდობებით ხვალამდე, ძალიან დიდი მადლობა ყურადღებისთვის, ნახვამდის.